მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. მინდა შემოგთავაზოთ სიტუაცია, რომელიც ნებისმიერ ქალს ერთხელ მაინც უნატრია. Minimum ერთხელ, შეიძლება ბევრჯერ, შეიძლება ზოგიერთი ამწამსაც ფიქრობს. მაშასე სიტუაცია გოგოების სუნამოების მაღაზიას ძარცვავენ. ძარცვა, ხელები მაღლა! ხელები მაღლა! კლუსი კი დაბლა! რა? ანუ ბავშვობაში და ვამბობდით ხოლმე, ხელები მაღლა, ტლუსი კი დაბლაო. ანუ მე მეგონა მაგას მეუბნებოდით, ალა? არა, ეგეთი არაფერი არ გამიკეთებია ბავშვობაში და მითქოს. ვაიმე, ძალიან ცუდი ბავშვობა ჰქონდათ, ამიტომ ხართ გაბოლოტებულები. ვაიმე, შენ ბავშვობას თუ გადამიწყვიდა? ყურადღებით მომისმინე. გისმენთ. ჩვენათ მძარცველები. დიახ. და ჩვენი სახელები არის გასაიდუმლოებული. მე ვარ პროფესორი და ეს არის ბობოყვათი. ბობოყვათი? ვაიმე, რა ორიგინალურია და როგორ გიხდებათ! ხო გითხარი, ბობოყვათი არ დამიძახო, სხვა ქალაქი დამიძახეთ, ყველა დამცინის. კიდე ყოფა ახლა არა ყვე. არა უშავს, გიხდება. აუ, რას დაცვავთ? დაცვავთი არა, დაწექი ჯგარა, ხელები მაღლა! დროზე! რას დაცვავთ? შენს მაღაზიას ვძარცვავთ! ვაიმე, მართლა რამა გადია, პირველად მძარცვავენ. ვაიმე, ფოტო გადავიღოთ რა. კი, რა პრობლემა? ეს დავდო. ეგ ფოტო არსად არ დადო. დაიგე? იმიტომ რომ ცუდად ვარ მანდ და ეს გინდა, ხო, ეს დადე, ეს დაიგე. კარგი, ამას დავდებ და ჩემი პირველი მძარცველები. ძალიან კარგი. დავდები. გავაგზავნოთ ძარცვა, დროზე ხელები მაღლა და დაწექი. წამოდი დაწექი. არ მინდა დაწოლა რა. ალერგია მაქვს. რას თქვი, ალერგია გაქვს? დროზე დაწექი. ახმრებო ყველანი დაწექი. დაიმე, რას გეტყვით იცით? აქ ერთადერთი ახვარი მე ვარ. ვით შემიძლია დაგეხმაროთ? ყველას უნდა ჩაგილაგებდეთ ახალი დროზე. დროზე. კი ბატონო, მე კი ჩაგილაგებთ, მაგრამ ის არის ყველას ერთად რომ დაისხავთ, შეიძლება თავი ძალიან აქ ტკირდეთ, იმიტომ რომ ყველა ორიგინალი არ არის, ჩინური პატენტებიც გვაქვს ჩვენ. დიახ, პატენტები. ესე იგი ჩინურებიც აქვს. თქვენ როგორი სუნამოგნებავთ? აი ისეთი მნებავს 24 საათში რომ გავთხოვდე დროზე. აი მეგეთი სასწაულ მოქმედი სუნამო არ არსებობს და თქვენ თუ იპოვით, მეც ავიღებ ოლკოლობს. მომისმინე ნორმალური სუნამო გირჩი. გაიგეთ, რომ გაგიხვრეტ მაგ შუბს და პოლიციაში დარეკვა არ გაბედო. აი დეკა, პოლიციაში გა. ნა, შემი სახურავი სუნამო. მე ხედავები. აუ, არ გამიტეხოთ რა. ვერ არიან ისინი. აი მე? გადა. გადა, დასაბანი თუ იყავი სახლში დაგებანა, ნერვებს უმიშლი ეხლა შენ. აი მე უკაცრავად რა, როგორი სუნამოგნებავთ? რომანტიკული. აი რომანტიკული სუნამო. იცით რა არის? თვითონ რომანტიკული ძალიან ფათოცნებაა და აი ანუ როგორი რომანტიკული გნებავთ? ზღვაზე რომ აგიყვანთ თუ აი ნუცუბიძის გადმოსახეთთან რო იყოთ? აი თუ როგორი, აი როგორი შეგვიძლია? ეგეთი არა. აი ისეთი სუნამოები ხო არ გნებავთ პირველივე გადმოკურებისას, რო საბადურის წყეში წაგიყვანოთ? შეგუგო, ზასტბაზები ხო არ გგონიათ? ვაიმე, კი, მაგრამ არ გეწყინოთ და. რას ამბობ? რას სულელებს ამბობ? გოგო, რა? არმანის სუნამო სადაა თქვი? დროზე. არმანის. იცით რა არის? არმანის სუნამო გაგვითავდა და ასე ვისხავდი და შეგიძლიათ აი აქ მომაჭრათ და წაიყოლოთ, არ ვიცი. მეღადავთ. გოგო, წესიერად მუღადავთ, თორე აი ფუნჯებს გაგიკეთებ უკან. გაიგე? შეგეშალათ, სექს შოპი არის ჩვენს გვერდით. აი ახლა აი ამას წანა. ახლა აი აი გაგახლი. არა რა. ეს უნდა მრაღის. 650 ლარიღის 100 გლამიანი ფლაკონი. რა ბავია გაგო? აქ ჩვენ ახთ მძარცველები თუ თქვენ? დამპლებო. იცით რა არის? ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვდივართ და უარესადაც შემიძლია გაგამწაროთ და განვადებით მოკიდოთ. წლიური 56%-იანი განვადებით. ასეც შემიძლია იშევავსებ უკვე თუ. კარგი, შევიძენებთ. ბარათი თუ ქეშით? ბარათი. კი ბატონო. რა ბარათ გოგო, ხო არ გაგიძარცვავთ მაღაზიას? მართალი ხარ? ქეში იყოს. იყოს ქეში, კაცო. ქეში გოგო, რა ქეში? ძარცვავთ, მე თვითონ დავიღოთ და წავიღოთ. გავიქცეთ. აგაგოებო.
მიხდება რომ ეგრე ავიღო და წავიღო ხცოდო. ა გოგოება ნუ კამათობთ რა. მოდი თქვენ თვითონ მითხარით როგორის სუნამო გნებათ? გათხოვების ერთ ჯერადი ღამისთვის თუ მრავალ ჯერადი ღამისთვის? აი როგორ ფიქრობთ თქვენ როგორი გინდათ? რომელი გულ? გამყოლი. გამყოლი. გამყოლის სუნამო გნებავს? აი კაცი რო შეიგრძნობს ამ სურნელს გაყვეს სახლში, მივიდეს ცოლთან, ცოლმა იგრძნოს სურნელი, მიხვდეს რომ ჩემთან იყო, მე დაშორდეს ამ ცოლს და მე მომიყვანო ცოლად გაიგე. აი მეგეთი სუნამოები არ გვაქვს, მაგრამ სერიალი ვიცი თურქული ეგეთი და ჩაგიგდებს და უყურეთ. მე ხადავებად. მისმი აიღე რამე სუნამო და წავიდე თავითესოთ აქედან, თორე დაგუჭა. რავი. იცით მაგ სუნამოს არ გირჩევთ. რატო? იცით რა არის? მაგას საერთოდ არ აქვს გამყოლის სუნი და სანამ პატრული მოგძებნით გაუვა სუნი. რამე სხვა გულჩიე მაშინ. დროზე. ეს აიღე. იცით მაგასაც არ გირჩევთ, იმიტომ რომ მაგას ისეთი გამყოლის სუნი აქვს, რომ პატრული მაქსუნს გამოყვება და დაგიჭერთ. მე შემიძლია აი ეს გირჩიოთ, ეს არის საშუალო გამყოლის სუნის მქონე სუნამო და ეს მიირთვით. აი აიღოთ და წავედით რა, წავედით რა. არაბული სუნი. არაბული სუნამოები გაქვთ? არაბული სუნამოები, ანუ ზეთები, ზეთები. დუბაიში მიბრძანდებით საბოზაოთ და მაგისთვის გნებავთ. აუ ეხლა ამას დავახლე. კი, კი. მომისმინე. კარგი. მაშინ ტუალეტის წყალი მინდა თუ გაქვთ? ვაიმე, ას გვაქვს ჩავრე ცხეოდიოდე წუთის. ფიზიკურად არ გვაქვს. ხოთა შოვის? ისმენ? ჩვენ გვაქვს აი ეს სუნამო. აი ეს არის ბალენსიაგას გამოშვება, ბოლო მოდელი. თქვენ აქ აი თვითონ კოლოფსაც ეთყობა 80 აი დააკვირდით რა თვითონ 90-იანების სურნელს გძნობთ. თვითონ აი კარგად დააკვირდით რა. აი დაბალანსებული ტონები, აი ნავთისა და კერესინკის სურნელი მოდის აქედან. აი ნახეთ. აი შეხედეთ ნავთის სურნელში როგორ ედევა შნაფსის და ამადეტოს სუნები. პროფესიონალია. კი. კარგად თუ დააკვირდებით, ფეჭზე გაფიცხებული ლავაშის სუნით წამოიღო. აი აქაც აწედია, მაგრამ აი ამ ყველაფერს ეს ცხვიდით დეცეპტოდები რომ შეიგძნობს. აი მაშინ წამოვა მთავარი სუნი რაც არის. აი 90-იანებში ქუჩაში რომ გახვიდოდით და უშუქობის დროს დამწვარი პაკრეშკის სუნ შეხედეთ და აი არ არის ნამდვილი და რამდენად მდგრადი სურნელი აქვს? ამას ისეთი მდგრადი სურნელი აქვს რომ ადგილიდან ვერ მოიშოდებს, თუ იმ ადგილს სადაც ეს გაბკუდიათ არ მოიბან 72%-იანი სარეცხის საპნით. აი ღედა წავედით. მიდი ჩქა. დინებეთ. წავედით. აა ერთი წუთით რა. ანუ თქვენ ისე მიდიხაც რომ ეს ყველაფერი უფასოდ მიგაქვთ. რა თქმა უნდა. ვაიმე მეც წამოყვებით თუ შეიძლება. იმიტომ რომ აქ მუშაობის დროს ერთი სუნამოც ვერ შევიძინე, ისეთი ძვირი იყო და თქვენ გამოყვებით ახლა, იმიტომ რომ აქ რომ დავრჩე, თელ რაც თქვენ წაიღეთ იმის ფულს მე გადამახდევინებენ და 150 წელი უნდა ვიხადოთ. კანი ჭირდი მე. აი წამოდი. აი ამასაც ჩამოიღე თავისუფალი გა. ზესუზირა. ეს გზაში ვაკნატუნოთ გოგოებო. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.